მოგესალმებით. დღევანდელი ევროპა და ევროკავშირი უკვე აღარ არის ის, რაც ადრე წარსულში იყო. ამაში დასარწმუნებლად საკმარისია Google-ის საძიებო სისტემის გამოყენება და იმ ინფორმაციების ნახვა, რომელიც ევროპის ქვეყნებში არალეგალური მიგრაციის შედეგად გამოწვეული დანაშაულის ზრდას, უკრაინის ომის საკითხებს, ან ომისა და მიგრაციის შედეგად გამოწვეული ეკონომიკური სტაგნაციის ნიშნების გამოჩენას ეხება. ცოტა ხნის წინ დაპირისპირებები და ეთნიკურ ნიადაგზე შეტაკებები ესპანეთის ერთ-ერთ პატარა ქალაქში მოხდა. იქამდე იყო საფრანგეთი, დიდი ბრიტანეთი. ასე თუ მივყვებით, ევროპის თითქმის ყველა ქვეყნის წინაშე დგას ეგრეთ წოდებული პარალელური კომუნების, პარალელური საზოგადოებების ან პარალელური თემების ჩამოყალიბების პრობლემა. ეს ტერმინი უკვე ევროპულ მეინსტრიმ მედიაში ტრიალებს, მაგალითად ბრიტანულ Sky News-ში. საუბარია საზოგადოებაზე ან თემზე, რომელიც შემდგარია სხვა ეთნიკური ჯგუფის წევრებისგან, მაგრამ დიასპორისგან განსხვავებით, ისინი არსებული ქვეყნის საზოგადოებაში არ ინტეგრირდებიან. პირიქით, პარალელურად აგრძელებენ ცხოვრებას და მასპინძელი ქვეყნის საზოგადოების ტერორითა და დაშინებით არიან დაკავებული. სწორედ ასეთი ევროპის მიღება არის Deep State-ის, ანუ არაფორმალური ოლიგარქიული მმართველობის, ანუ გლობალური ომის პარტიის მიზანი. ევროპული იდენტობა უნდა გაქრეს და იარსებოს მართვადი მასის პრინციპმა. მაგრამ მანამ სანამ ევროპის ქვეყნებში იდენტობა სრულად მოისპობა და ამ მართვად მასას მიიღებენ, საჭიროა რომ ბრიუსელის ბიუროკრატიამ და Deep State-ის მარიონეტებმა ევროპის ქვეყნების საზღვრები გახსნან, ბევრი არალეგალი მიგრანტი შეუშვან ევროკავშირში და მშვიდი ევროპული ცხოვრება ქაოსსა და ეთნიკურ თუ რელიგიურ ნიადაგზე დაპირისპირებებში ჩაიძიროს. ის, რაც რამდენიმე დღის წინ ესპანეთში მოხდა, არის იმ მდგომარეობის სარკე, რაც დღეს ევროკავშირშია. რამდენიმე მიგრანტმა სავარაუდოდ ჩრდილოეთ აფრიკიდან 68 წლის პენსიონერის სასტიკად სცემა. ყველაფერი ვიდეოზე გადაიღო და სოციალურ ქსელში ატვირთა. როგორც ჩანს, არალეგალი მიგრანტების მხრიდან დანაშაული და თავხედობა იმდენად არის გავრცელებული ესპანეთში და საზოგადოებაც იმდენად არის გაღიზიანებული, რომ ამ გაღიზიანებამ თავი ვეღარ დამალა და ყველაფერი ქუჩაში დაპირისპირებაში გადაიზარდა. ესპანელები არალეგალი მიგრანტების ჯგუფებს დაუპირისპირდნენ და რამდენიმე დღის განმავლობაში ქუჩაში დაპირისპირებას ადევნებდა თვალს საზოგადოება. ევროპის სხვა ქვეყნების მაგალითებზე ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია. მაგალითად, არალეგალური მიგრაციის კუთხით საგანგაშო ვითარება არის დიდ ბრიტანეთში, სადაც განსაკუთრებით არის გაზრდილი მიგრანტების მხრიდან თავდასხმები ბრიტანელ გოგონებზე. ყველაფერმა სისტემური სახე მიიღო, პოლიტიკური ელიტა კი ამ ყველაფერზე დუმს. შევხედოთ გერმანიას, სადაც არალეგალური მიგრაციისა და არალეგალური მიგრაციის გამო გამოწვეული დანაშაულის ზრდა ასევე თვალსაჩინოა. სულ რაღაც 5 წელიწადში ძალადობის შემთხვევების რაოდენობა დაახლოებით 50%-ით გაიზარდა და წელიწადში 12,000 გადააჭარბა. მიუხედავად ამისა, ინსტიტუციური და აკადემიური რეაგირება არ მიუთითებს იმ მიზეზების სერიოზულ ანალიზზე ან რეფორმებზე, რომლებიც ეფექტურად დაიცავს ქალებს. და იმის ნაცვლად, რომ ხელისუფლება ამ პრობლემებზე ფიქრობდეს და ვითარებას არეგულირებდეს, წარმოუდგენელი ინიციატივები ისმის გერმანული საზოგადოების მხრიდან. სოციოლოგმა ჯულია ვეგემ და ექიმმა ურს შნაიდერმა გამოაცხადეს, რომ ჩაატარებენ კვლევას, რომლის ფარგლებშიც ისინი აპირებენ შეისწავლონ სექსუალური ძალადობის წინააღმდეგ ტექნიკური საშუალებები, მათ შორის ქალებზე სპეციალური მოწყობილობების დამაგრება, რომელიც ფიზიკურად შეუძლებელს გახდის სექსუალური ძალადობის განხორციელებას. ხომ წარმოგიდგენიათ, რამდენად არ აქვთ გერმანელებს საკუთარი ხელისუფლების იმედი, რომ მზად არიან ქალებმა შუა საუკუნეების მეთოდებით დაიცვან თავი გაუპატიურებისგან. ეთყობა პოლონეთში ასეთი იდეების შემდეგ გადაწყვიტეს უკეთესად დაეცვათ თავი და 7 ივლისს პოლონეთმა ხელახლა დანერგა სასაზღვრო შემოწმება გერმანიიდან შემოსულ სატრანსპორტო საშუალებებზე არალეგალი მიგრანტებისგან თავის დასაცავად. ივლისის მდგომარეობით შენგენის 11-მა ქვეყანამ აღადგინა სასაზღვრო შემოწმება საკუთარ შიდა საზღვრებზე. თავის მხრივ, თავისუფალი გადაადგილების ზონის გაუქმება ანგრევს ევროზონის საფუძვლებს, რადგან ვალუტის კავშირი საუკეთესოდ მუშაობს მაშინ, როდესაც საქონელსა და ადამიანებს შეუძლიათ თავისუფლად გადაადგილება. შესაბამისად, ევროპასა და ევროპის ქვეყნებს ორმაგი ზიანი ადგებათ. პირველი არის თავად არალეგალური მიგრაცია და მის შედეგად გამოწვეული დანაშაულის ზრდა, ხოლო მეორე უკვე ცალკეული ინიციატივები, რომლებიც ევროზონასა და შესაბამისად ეკონომიკას უქმნის საფრთხეს. ეს მაგალითები მხოლოდ მცირე ჩამონათვალია იმისა, თუ რა ხდება ევროპაში და რა ქაოსში ძირავს ევროკავშირს Deep State-ის, ანუ არაფორმალური ოლიგარქიული მმართველობის, ანუ გლობალური ომის პარტიის
დაკვეთების შესრულება. ცალკე საკითხია ის, რომ საგარეო პოლიტიკა დღევანდელ ევროკავშირში უბრალოდ აღარ არსებობს. არსებობს მხოლოდ რუსეთთან ომის დაკვეთა და უკრაინის გამოყენებით ამ დაკვეთის შესრულება. საშინაო პოლიტიკა ევროკავშირში პრაქტიკულად დასამარებულია. ეს არის Deep State-ის მარიონეტების საქმიანობისა და გლობალისტური და ნეოლიბერალური პოლიტიკის შედეგი. ყოფილი ევროპის შესახებ ნახეთ გიორგი მდივანის სიუჟეტი. ბოლო 10 წლეულის განმავლობაში ევროკავშირმა იმდენად რადიკალური ცვლილებები განიცადა, რომ ის იმ ევროპის ანტიპოდად იქცა, რაც ბევრ ევროპელს უკვე სევდიან მოგონებებში ახსენდება. ევროკავშირის შექმნამდე ევროპა დედამიწის ყველაზე სისხლიანი და სასტიკი კონტინენტი იყო, სადაც ომებს დასასრული არ უჩანდა. ამ რუკაზე ქრისტესშობამდე 2500 წლიდან მე-20 საუკუნემდე ყველა დიდი ომია აღბეჭდილი მსოფლიოში. საერთო ჯამში 1600 სასტიკ ომზე მეტი. და როგორც ხედავთ, მათი აბსოლუტური უმრავლესობა სწორედ ევროპულ კონტინენტზე მოდის. ევროკავშირის შექმნის ერთ-ერთი მთავარი მიზეზიც სწორედ იმ უსასრულო ომების დამთავრება იყო, რამაც მილიონობით ევროპელი შეიწირა. მეორე მსოფლიო ომის დამთავრების შემდეგ, ევროკავშირის შექმნიდან 2008 წლის მსოფლიო კრიზისამდე ევროპულმა ოცნებამ ფრთები შეისხა. ევროკავშირის ტერიტორიაზე მშვიდობა დამყარდა, მოსახლეობისთვის საყოველთაო კეთილდღეობის მოდელი შეიქმნა, სადაც ეკონომიკური სისტემა ადამიანებზე იყო ორიენტირებული, მათ განვითარებაზე. ეკონომიკური წინსვლა, სოციალური სამართლიანობა, კანონის უზენაესობა, მშვიდობის პოლიტიკა ევროკავშირის მართვის განუყოფელ ნაწილად იქცა. მაგრამ ეს ყველაფერი არც თუ ისე დიდხანს გაგრძელდა. 2000-იანი წლების დასაწყისიდან ყველაფერი შეიცვალა. ევროკავშირმა თავისი სწრაფი დაცემა და უბსტულისკენ სულა დაიწყო. ევროკავშირში პოლიტიკური და აღმასრულებელი ძალაუფლება არაფორმალური ოლიგარქიული მმართველობის, იგივე გლობალური ომის პარტიის, ანუ Deep State-ის მარიონეტების ხელში აღმოჩნდა. გარე მართვაზე მყოფმა ევრობიუროკრატიამ ევროკავშირის გამოუსწორებელი ზიანი მიაყენა. ის ყოფილა ევროპათ აქცია, სადაც ევროპის მომხიბლელობის ელემენტები წარსულს ჩაბარდა. ევროპული ფასეულობები კი ჰაერში აორთქლდა. მშვიდობის მიზნით შექმნილი ევროკავშირი დღეს ომის მთავარ წამხალისებლად და აგიტატორად იქცა. კეთილდღეობით და მაღალი ცხოვრების სტანდარტებით ცნობილი ევროპული ქვეყნები დღეს სოციალური საჭიროებების დაფინანსებას ამცირებენ აგრესიული მილიტარიზაციის სასარგებლოდ. მთელი მსოფლიოსთვის მისაბაძი ევროპული წარმოება დღეს კრიზისიდან ვერ ახერხებს თავის დაღწევას და მოქნილი ევროპული დიპლომატია დღეს ევროკრატიამ პოლიტიკურ ცირკად აქცია, სადაც ევროპის სახელით კარიკატურის პერსონაჟები გვესაუბრებიან. საერთაშორისო ურთიერთობების ექსპერტები, პოლიტიკის ანალიტიკოსები და სხვადასხვა ავტორიტეტული გამოცემები ერთმანეთის მიყოლებით ევროპის კრახზე საუბრობენ. Modern diplomacy ევროპის დასრულების შესახებ გვაუწყებს. ევროკავშირის პოლიტიკას პათოლოგიას ადარებს, რაც ევროკავშირმა თვითონ შექმნა გეოპოლიტიკური შეუსაბამობით, მიგრაციული კრიზისით, დემოკრატიის უკუსულით და საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი მეტასტაზებში გადაიზარდა. დროა ვიგლოვოთ ძველი ევროპის დაღუპვა. ხრწნა უკვე ძალიან შორს წავიდა. დაცემა ძალიან აშკარაა. ველფერიზმი, დეკადანსი, პაციფიზმი და თვით სიძულვილი ძალიან ღრმად ფესვგადგმულია. საბედისწერო ციკლი შეუჩერებელია. ოდესღაც მსოფლიოს უმდიდრესი და ყველაზე განვითარებული კონტინენტი ევროპა დაღუპულია. მისი დამამცირებელი დაცემა კი მთელი მსოფლიოსთვის, თუ არა მოტყუებული ევროპელებისთვის, უკვე აშკარაა. წერს ალისტერ ჰითი, ბრიტანელი ბიზნეს ჟურნალისტი, ავტორი და კომენტატორი, The Sunday Telegraph-ის რედაქტორი. არაფორმალურმა ოლიგარქიულმა მმართველობამ, იგივე გლობალურმა ომის პარტიამ, ანუ Deep State-მა, საკუთარი დამქაშების ხელით ევროპა ისე დააზიანა, რომ ეს ევროპის ნებისმიერ მოწინააღმდეგეს გაუჭირდებოდა. ევროკავშირის დანიშნული მარიონეტები უტიფრად ომის აგიტაციას ეწევიან და მთელი კონტინენტის ფსიქოლოგიურ ტერორს ახდენენ და ევროპელებს ომისთვის ამზადებენ. No, we are not yet. ჯერ ჩვენ ომში არ ვართ, მაგრამ როგორც ჩემმა მეგობარმა მარკ რუტემ განაცხადა, როდესაც ამ ტრიბუნაზე გამოვიდა რამდენიმე კვირის წინ, ჩვენ მშვიდობისგანაც შორს ვართ. გლობალური ომის პარტიის, ანუ Deep State-ის ერთ-ერთმა სპიკერმა, მარკ რუტემ კი მუქარის ტონით ევროპული ქვეყნის ლიდერებს და მოსახლეობას აუწყა, რომ მათ სოციალური ხარჯები უნდა შეამცირონ და თავდაცვის ხარჯები მთლიანი შიდა პროდუქტის 5%-მდე უნდა გაზარდონ. მოსწონთ ეს თუ არა? ჩემი გადასაწყვეტი არაა ქვეყნები როგორ გადაიხდიან. ჩვენ თუ ჩვენი საზოგადოების უსაფრთხოება გვინდა, მისმინეთ. ამას თუ არ გააკეთებთ, მთლიანი შიდა პროდუქტის 5%-მდე თუ არ გაზრდით თავდაცვის ხარჯებს, თქვენ შეიძლება კვლავ გქონდეთ ეროვნული ჯანდაცვის სისტემა, საპენსიო სისტემა და ასე შემდეგ. მაგრამ თქვენ რუსული სწავლა მოგიწერთ. ესაა შედეგი. ასე პრიმიტიულად ცდილობენ ევროკავშირში შიშის დათესვას გლობალური ომის პარტიის აგენტები.
სამშვიდობო მოლაპარაკების მაგივრად ფსონს ომზე აკეთებენ. ევროპულ ღირებულებებზე უარს ამბობენ და დასუსტებულ ევროპულ კონტინენტს ბოლომდე ანგრევენ. გერმანიის კანცლერმა ფრიდრიხ მერცმა განაცხადა, რომ უკრაინის კონფლიქტის სამშვიდობო შესაძლებლობები ამოწურულია. მაგრამ რა გააკეთა კონკრეტულად მან ან სხვა რომელიმე ევროპელმა ლიდერმა უკრაინაში მშვიდობის დასამყარებლად? არც მერცი, არც მაკრონი, არც სტარმერი, არც ერთხელ არ შეხვედრია პუტინს ან ლავროვს. მოლაპარაკებების მაგივრად მილიტარისტული მოწოდებებით გამოდიოდნენ და რა სამშვიდობო პოტენციალის ამოწურვაზე საუბრობს გერმანიის კანცლერი. იმის მაგივრად, რომ მერცმა გერმანული ეკონომიკური კოლაფსის გამოსწორებას სცადოს, ის კონტინენტის გადაიარაღების აუცილებლობაზე საუბრობს. პროდასალური ლიბერალური მედიაც კი გერმანიას ევროპის ავადმყოფ ადამიანად მოიხსენიებს. ეკონომისტი მაგალითად კითხულობს, თუ როგორ იქცა გერმანია ევროპული ლიდერიდან მის მაჩანჩალა წევრად. სხვადასხვა ქვეყნების წარმოების ინდექსებს თუ შევადარებთ ერთმანეთს, აღმოვაჩენთ, რომ მსოფლიოში ყველაზე სწრაფ დეინდუსტრიალიზაციას ევროპული ქვეყნები განიცდიან, განსაკუთრებით კი გერმანია და ავსტრია. ასეთი გამოწვევების წინაშე მყოფი ქვეყნის ლიდერი უკრაინის ომის გახანგრძლივებას რატომ ცდილობს, თუ საკუთარი ქვეყნის მომავალი ადარდებს? საქმეც იმაშია, რომ მერც, ისევე როგორც მაკრონს, საკუთარი ქვეყნის ინტერესები კი არ ადარდებს, არამედ გლობალური ომის პარტიის, ანუ Deep State-ის დავალებების შესრულება ადარდებს. შემთხვევითი არ არის, რომ მერცი BlackRock-ში მუშაობდა. მაკრონი კი საინვესტიციო ბანკირი იყო. ორივე მათგანს საკმაოდ ხანგრძლივი ურთიერთობა გააჩნია არაფორმალურ ოლიგარქიულ მმართველობასთან, იგივე Deep State-თან. ამიტომაც ევროპის მილიტარიზაციით ისინი გლობალური ომის პარტიის დაქვემდებარებაში მყოფი სამხედრო სამრეწველო კომპლექსისთვის რეკორდული მოგების მიღებას ცდილობენ. But the European leadership ევროპის ხელმძღვანელობის პრობლემა უფრო რთულია. გადავხედოთ ევროპის ისტორიას. ნებისმიერი ევროპული ქვეყნის ნებისმიერ ლიდერს უნდა მიეღო, რომ როცა ომში დამარცხდებოდა, ამას მოყვებოდა შედეგები. ამჟამინდელმა ხელმძღვანელებმა ომში წააგეს და არავინ აღიარებს ამ ფაქტს. ომში დამარცხების შემთხვევაში ზედაპირზე ჩნდება მრავალი კითხვა. პირველი, რატომ ჩაერთე ამ ომში და საბოლოოდ რატომ დამარცხდი? ვისი გადაწყვეტილებით ჩაერთე? მეორე, თუ მშვიდობა არაა უკეთესი მდგომარეობა, ვიდრე ეს ომამდე იყო, რატომ დაიღუპა ასობით ათასი ადამიანი? ვინ არის ამაზე პასუხისმგებელი? რაც შეეხება თანხებს, ომის წარმოებაში მილიარდობით დოლარი და ევრო ჩაიდო და რაში? ძალიან ბევრი შეკითხვაა პასუხისმგებლობაზე, მაგრამ ევროპელი ლიდერები თავს არიდებენ ამგვარ დისკუსიას. ესაა მიზეზი, თუ რატომ აგრძელებენ ისინი იმის ძახილს, რომ ომში გაიმარჯვებენ და ამიტომ აგრძელებენ, რათა სახე არ დაკარგონ. ევროპელი ლიდერები უკრაინის ომში იმიტომ ჩაერთვნენ, რომ გლობალური ომის პარტიამ, ანუ გლობალურმა Deep State-მა გადაწყვიტა ასე. იარაღის მწარმოებელთან გამდიდრება და სხვადასხვა ქვეყნების ბუნებრივი სიმდიდრეების ხელში ჩაგდება მათი ეკონომიკური მიზანი. პოლიტიკურად კი მართვადი ქაოსის და მარიონეტული მთავრობების გამოყენებით ისინი ყველაფრის ორკესტრირებას ცდილობენ. დიდი ბრიტანეთის кейსი Deep State-ის შეუზღუდავი ძალაუფლების საილუსტრაციო მაგალითია. 2020 წელს ქვეყნის მოსახლეობამ ევროკავშირის დატოვება, ქვეყნის სუვერენიტეტი და დამოუკიდებელი განვითარება აირჩია, სადაც სახელმწიფო ბიუჯეტი ქვეყნის მომავალს მოხმარდებოდა და არა ევროკავშირის სიგიჟემდე მისულ პოლიტიკას. ქვეყანამ ფორმალურად კი დატოვა ევროკავშირი, მაგრამ რა მიიღო სანაცვლოდ? ისლამიზაცია, მილიტარიზაცია, დანაშაულების და სიღარიბის ზრდა და მოსახლეობის მასობრივი უკმაყოფილება. ეს ყველაფერი არაფორმალური ოლიგარქიული მმართველობის, იგივე Deep State-ის დაქვემდებარების ქვეშ მყოფი სტრუქტურების მეშვეობით ხდება. ეს შეთქმულების თეორია არ გეგონოთ, ამაზე დიდი ბრიტანეთის ყოფილი პრემიერ-მინისტრი ლის ტრასი ღიად ალაპარაკდა სულ ცოტა ხნის წინ. გეთანხმებით, Deep State-ი ერთგვარი ჭაობია, მაგალითისთვის მოვიყვან ბავშვთა სექსუალური შევიწროების სკანდალს. ჩვენ შევიტყვეთ, რომ ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოების პოლიტიკურად გავლენიანმა ფიგურებმა მიზანმიმართულად დაფარეს ეს სკანდალი და ხელი შეუწყეს დამნაშავეებს. ცნობილია, რომ პოლიციამ სხვადასხვა მიზეზთა გამო, მათ შორის პოლიტკორექტულობის გამო, რათა რასიზმად არ შერაცხულიყო, ამგვარ დამნაშავეთა სისხლის სამართლებრივი დევნა არ დაიწყო. ვიცით, რომ არსებობს ისლამიზმის იდეოლოგია, რომელიც საკმაოდ ძლევამოსილი გახდა ბრიტანულ პოლიტიკაში. ბოლო არჩევნების შედეგად 4 ისლამისტი გახდა პარლამენტარი. ცნობილია, რომ იდეოლოგებს გავლენა აქვთ ლეიბორისტულ პარტიაზე, რადგან მათ არ სურთ ელექტორატის დაკარგვა. საბოლოო ჯამში სახეზია სხვადასხვა საკითხების კომბინაცია და ეს ყველაფერი ქმნის ჯგუფურ სიბრმავეს. არსებული ვითარებისადმი მეტიც ეს სიბრმავეზე უარესია. ეს არის რეალობის განზრახ უგულებელყოფა.
ევროკავშირის დანიშნული ლიდერები, რომელიც ხალხს არ აურჩევია, ურსულა ფონ დერ ლაიენით დაწყებული, კაია კალასით დამთავრებული, ევროპული დაისის ცოცხალ მაგალითებად იქცნენ. ისინი საკუთარ მოსახლეობას ღალატობენ და ევროპული ეკონომიკური ტრადიციების წინააღმდეგ მიდიან. ევროკავშირის დამაგრეულ პოლიტიკას თანაბრად აკრიტიკებენ როგორც ევროპელი კონსერვატორები, ასევე ევროპელი მემარცხენეები. ევროპარლამენტში ევროპელი პატრიოტების და ასევე მემარცხენეების ფრაქციები ხმამაღლა საუბრობენ ევროკავშირის სუიციდალურ კონვულსიებზე. ევროპელი მემარცხენეების 8 ივლისის განცხადებაში ვკითხულობთ. სამხედრო ხარჯები იზრდება, ხოლო სოციალური უზრუნველყოფა უკან რჩება. ისეთი სამხედრო გიგანტები როგორიცაა Airbus-ი, Leonardo, Thales-ი, Rheinmetall და KNDS-ი ამ სიგიჟით მდიდრდებიან. გამანადგურებლებს, უპილოტო საფრენ აპარატებს და ტანკებს აწარმოებენ. მაშინ, როცა ჩვენი სკოლები, საავადმყოფოები და საბინაო სისტემა ჩამოშლის პირასაა. მილიარდების ჩასხმა ხდება ევროკავშირის თავდაცვით კონტრაქტებში. მაშინ, როცა სასწავლო კლასები რესურსების ნაკლებობას განიცდიან. სამედიცინო მუშაკები გადამწვარები არიან, ხოლო ოჯახები საცხოვრებელს დიდი წვალებით შოულობენ. ეს უბრალო უსამართლობა არაა. ეს პოლიტიკური არჩევანია. იარაღი ადამიანების მაგივრად. სახელმწიფო ფული ჩვენს საზოგადოებას უნდა მოხმარდეს და სამხედრო მანქანის კვებისთვის არ უნდა იქნეს გამოყენებული. არადა სოციალური უზრუნველყოფა და საჯარო სიკეთეების დაფინანსება ევროპული ინტეგრაციის მომხიბვლელობის მთავარი ინდიკატორი იყო ბევრი ადამიანისთვის. ახლა კი ისეთ სურათს ვიღებთ, რომლის მიხედვითაც ევროპული მომავალი უფრო დენთის სუნითაა გაჟღენთილი, სადაც განათლებისთვის, ჯანდაცვისთვის და საპენსიო უზრუნველყოფისთვის სულ უფრო ნაკლები თანხებია განკუთვნილი. ვისთვის იქნება ასეთი ევროპა მიმზიდველი? რატომ ანგრევს ბრიუსელი ევროკავშირის შიგნიდან? პოლიტიკო კითხულობს, საკმარისი იქნება თუ არა 1 ტრილიონ 200 მილიარდი ევრო ევროპის გადასარჩენად. დასმულ კითხვაზე პასუხის მოძებნა გაჭირდა. ევროპის ეკონომიკის გადარჩენა კი ნამდვილად რთული მისიაა. ბოლო 2 წლის მანძილზე ევროკავშირის ეკონომიკა მინიმალურად იზრდება. 2023 წელს ზრდა მხოლოდ 0.8% შეადგინა. 2024 წელს კი 0.9%. ევროკავშირმა თვითდამაზიანებელი პოლიტიკით, ანტირუსული სანქციებით და იაფრუსულ ენერგორესურსებზე ემბარგოს გამოცხადებით საკუთარ ეკონომიკას საწვავი გამოაცალა. Our prosperity has been based on cheap energy. ჩვენი კეთილდღეობა დაფუძნებული იყო რუსულ იაფ ენერგომატარებლებზე, იაფ და ხელმისაწვდომ გაზზე, რისი უსაფრთხოებაც და სტაბილურობაც დამტკიცებული იყო დროის განმავლობაში და ასევე ჩინეთის დიდ ბაზარზე წვდომით. ჩინეთში ექსპორტი და ჩინეთიდან იმპორტი, ტექნოლოგიების ტრანსფერი, ინვესტიციები და იაფი ჩინური საქონელი ევროკავშირში. ჩინელმა მშრომელებმა დაბალი ხელფასებით უფრო მეტი გააკეთეს ინფლაციის შესაკავებლად, ვიდრე ყველა ცენტრალურმა ბანკმა ერთად აღებულმა, ასე რომ ჩვენი კეთილდღეობა დაფუძნებული იყო ჩინეთზე და რუსეთზე, ენერგომატარებლებზე და ბაზარზე. ევროპული ეკონომიკა ისე ჩამორჩა შეერთებულ შტატებს და ჩინეთს, რომ წარუმატებლობის ისტორიის ეტალონად იქცა. მსოფლიო ბანკის მონაცემების მიხედვით 2006 წელს ევროკავშირის ეკონომიკა უპირობო ლიდერი იყო. 16.3 ტრილიონი დოლარით საგრძნობლად უსწრებდა შეერთებული შტატების ეკონომიკას, რაც იმ მომენტისთვის 14.77 ტრილიონ დოლარს შეადგენდა და თითქმის 3-ჯერ აღემატებოდა ჩინეთის ეკონომიკას. მას შემდეგ 17 წელი გავიდა და ევროპული ეკონომიკა ნომინალურად მხოლოდ 2 ტრილიონი დოლარით გაიზარდა. შეერთებულმა შტატებმა საკუთარი ეკონომიკის მოცულობა თითქმის გააორმაგა და 27 ტრილიონ დოლარს გადაცდა, ხოლო ჩინეთმა კი თითქმის გაასამაგა საკუთარი მთლიანი შიდა პროდუქტი და წარმოუდგენელ ზრდას მიაღწია. 2025 წლის ბოლოს კი ის საბოლოოდ აუტსაიდერი გახდება. რა შეიძლება დაერქვას ამ ყველაფერს? მარცხი, სისტემური კოლაფსი თუ მავნებლობა? 25 წლის წინ ისე გამოიყურებოდა, რომ ევროპას ჰქონდა სწორი მოდელი. მას ჰქონდა შესაძლებლობა, რომ ამ სწორი მოდელით განვითარებულიყო და დანარჩენი სამყაროსთვისაც შეეთავაზებინა ეს ვარიანტი. მეგონა, რომ ევროპა დიპლომატიურად გაუძღვებოდა ცხოვრებისეული თანასწორობის ხედვის, კარგი სოციალური ბაზისის, უთანასწორობის შემცირების, ცხოვრების დონის მაღალი სტანდარტების პრომოუშენს გლობალურად, მაგრამ დღევანდელი ევროპა დისფუნქციურია და ეს გახლავთ პოლიტიკური, ორგანიზაციული თვალსაზრისით. ეკონომიკა ტორტმანობს, რადგან უკრაინაში ომის გამო თვით შემოღებულმა ხარჯებმა თავის იქნა. ამის მიზეზებია ის, რომ ერთის მხრივ ევროპის მასშტაბით უბადრუკი ხელმძღვანელობაა. ეს ჩემი კი არა ელექტორატის შეფასებაა.
რთულია მოიძებნოს ევროპაში რომელიმე პოპულარული ლიდერი. როგორც წესი, ევროპელი ლიდერების მოწონების რეიტინგი 25%-მდეა. ანტიპათიის მაჩვენებლები კი 50%-ზე ზემოთაა. ზოგიერთს საერთოდ არ ადარდებს ეს პოლიტიკოსები, მაგრამ საბოლოო ჯამში ასეთ ლიდერებს არ გააჩნიათ მოსახლეობის ფართო მხარდაჭერა. 2024 წელს ცნობილმა იტალიელმა ეკონომისტმა, იტალიის ყოფილმა პრემიერმა და ევროპის ცენტრალური ბანკის ექს-პრეზიდენტმა მარიო დრაგიმ ევროკავშირის დავალებით ევროპულ ეკონომიკას დიაგნოზი დაუსვა. მან 800 მილიარდი ევროს გამოყენება ურჩია ბრიუსელს კონტინენტის გადასარჩენად. დრაგის დიდი ანგარიში საკმაოდ პესიმისტური გამოდგა. იტალიელის პროგნოზი შემაშფოთებელი იყო და ევროპას შესაძლო კრახზე აფრთხილებდა. ჩემი აზრით, ჩვენ უკვე ვიმყოფებით კრიზისის რეჟიმში. მარიო დრაგი სხვადასხვა აქტიური ნაბიჯების გადადგმისკენ მოუწოდებდა, რათა ევროპულმა ეკონომიკამ კონკურენცია გაუწიოს ამერიკულ და ჩინურ ეკონომიკებს, რასაც ის უკვე ბევრი მიმართულებით ჩამორჩება. ეკონომიკური დაცემის მთავარ მიზეზად მარიო დრაგი სუსტ მწარმოებულობას ასახელებდა. ანუ ეკონომიკური ნაყოფიერება ევროკავშირში რეკორდულად არის შემცირებული და ეკონომიკური სტაგნაციის შესაჩერებლად ერთ-ერთი ყველაზე ავტორიტეტული ევროპელი ეკონომისტი ახალი ინვესტიციების მეშვეობით ხელოვნური ინტელექტის სფეროში და ციფრულ ეკონომიკაში ევროკავშირის სავალალო მდგომარეობის გამოსწორებას თავაზობდა ბრიუსელს. წინააღმდეგ შემთხვევაში დრაგიმ ევროკავშირს ნელი აგონია უწინასწარმეტყველა. მაგრამ ეკონომიკის გადარჩენის მაგივრად ევროკავშირის ლიდერებმა სამხედრო შეიარაღება და ომისთვის მზადება გადაწყვიტეს. დღეს ევროპა უფრო და უფრო ხდება მსოფლიოს უმნიშვნელო კუთხე. ევროპაში ხდება ის, რაც თავად მიაჩნდა, რომ იყო გლობალურ სამხრეთში. არარსებითი კუთხე, რომელიც კარგი იყო ბანანისა და კაუჩუკის მოსაპოვებლად. მაღალი ტექნოლოგიების თანამედროვე განვითარება არაევროპული მოვლენაა. ეს ხდება შეერთებულ შტატებში და ჩინეთში და უკვე აღარ ხდება ევროპაში. ეკონომიკური ზრდის მთავარი ინდუსტრიული ცენტრები სხვაგანაა. ევროპის მრეწველობა მცირდება, ქრება, კვდება. არსებობს ხუმრობა, რომ ინგლისი უბრუნდება თავდაპირველ პოზიციონირებას, რაც უწინ ჰქონდა. ევროპის კონტინენტის ცივი, ნესტიანი ოფშორული კუნძული. თითქოს სასაცილოა, მაგრამ მწარე სიმართლეა. აქტიურობისა და ზრდის ცენტრები სულ სხვაგანაა. ევროკავშირმა გლობალური რბოლა ტექნოლოგიურ ინდუსტრიაში, ხელოვნური ინტელექტის სფეროში და ინოვაციურ სტარტაპებში შეერთებულ შტატებთანაც წააგო და ჩინეთთანაც. სანამ ჩინეთი და შეერთებული შტატები გრძელვადიან და ტექნოლოგიებზე დაფუძნებული ეკონომიკური განვითარებით იყვნენ დაკავებულები, ევროკავშირი იმ დროს მწვანე პოლიტიკას გადაყვა, რის მავნებლურ შედეგებს ყოველდღიურ რეჟიმში იმკის. სანამ შეერთებული შტატები ChatGPT-ს, ხოლო ჩინეთი DeepSeek-ის შექმნით იყო დაკავებული, იმ დროს ევროკავშირი დროს და ფულს ისეთ სისულელეებში ხარჯავდა, როგორიცაა პლასტმასის ბოთლის თავსახურის ბოთლის განუყოფელ ნაწილად ქცევა. უამრავი ბლოგერი თუ უბრალო ევროპელი იტყობინებოდა, რომ ამ ეგრეთ წოდებული ინოვაციის შემდეგ მათ ელემენტარულად წყლის თუ სხვა სასმის დალევის პროცესი გაურთულდათ. ის პოლიტიკოსები, ვინც ევროპული კონტინენტის გადარჩენის ინიციატივებით გამოდიან, დემოკრატიის მტრებად ცხადდებიან. ფინანსური ჯარიმების, სანქციების და შეთითხნილი სასამართლო განაჩენების მეშვეობით ბრიუსელიდან მათ გაჩუმებას ცდილობენ. მე მაქვს გარკვეული გამოცდილება თუ როგორ უნდა განხორციელდეს დრამატული ეკონომიკური რეფორმები, რათა ქვეყანა გახდეს უფრო კონკურენტუნარიანი. თუმცა ამას სჭირდება შესაბამისი ლიდერობა, რის ნაკლებობაცაა ამჟამად ევროპაში. ვერ ვხედავ ჰორიზონტზე, ვერც ბრიუსელის ინსტიტუტებში და ვერც სხვა წევრ ქვეყნებში, რომ მათ შეუძლიათ ევროპის ეკონომიკის იმგვარი ცვლილება, რომ ის უფრო კონკურენტუნარიანი გახდეს. თუ მათ ეს არ შეუძლიათ, სხვა რა ვარიანტებია. უწინარესად, ინტელექტუალურად მცდარი წარმოდგენა, რომ წავიდნენ სახლში. ეს ერთგვარი შვეიცარიული სტილია და ამას არ აკეთებენ. თუმცა აქვთ სხვაგვარი პასუხი. მოდით მოვიზიდოთ თანხების სხვა წყაროებიდან და ესაა სესხები, ვალი. ასე რომ ევროკავშირის ფინალური ფაზა გახლავთ საერთო დავალიანება. ეს კი დასასრულის დასაწყისია. არაფორმალური ოლიგარქიული მმართველობის, იგივე გლობალური ომის პარტიის, ანუ Deep State-ის ევროპელმა მარიონეტებმა ანტირეკორდი დაამყარეს და საათივით აწყობილი მექანიზმი ისე დაშალეს, რომ აღდგენას აღარ ექვემდებარება. ევროკავშირის წარუმატებლობის ისტორიას სამი ძირითადი კომპონენტი განაპირობებს: დამანგრეველი მიგრაციული პოლიტიკა, აბსურდული მწვანე პოლიტიკა და ახლა უკვე აგრესიული საომარი პოლიტიკა. მიგრაციული პოლიტიკით დასავლეთ ევროპულ ქვეყნებს დიდი ზიანი მიადგა. გახშირებული ტერორისტული აქტები ერთ დროს მშვიდ და უწყინარ ევროპაში. გაზრდილი კრიმინალი და რადიკალური ისლამის აღზევება. მიგრაციული პოლიტიკის ბნელი მხარეები ერთი პრობლემაა. მეორე პრობლემა კი ამ ყველაფრის დაფინანსებაა ევროკავშირის ყულაბიდან.
დასავლეთ ევროპული ქვეყნები ამ დამანგრეველი მიგრაციული პოლიტიკის დასაფინანსებლად აუარებელ თანხებს იხდიან. მხოლოდ 2021-2027 წლებში 22 მილიარდ დოლარზე მეტი გამოიყო მიგრაციისთვის და საწურების კონტროლისთვის. ხოლო 10 მილიარდი ევრო თავშესაფრის მაძიებლების პროგრამისთვისაა განკუთვნილი. აქ არ შედის მიგრანტების სოციალიზაციისთვის და მათი ფულადი დახმარებებისთვის განკუთვნილი ბიუჯეტი, რაც 10 მილიარდ ევროზე მეტია. მწვანე პოლიტიკაზე ევროკავშირი ასტრონომიული თანხის 1 ტრილიონი დოლარის დახარჯვას აპირებს. 1 ტრილიონი დოლარის. ატომურ ენერგეტიკაზე უარის თქმით და ტრადიციული ენერგიის წყაროების წილის შემცირებით ევროპამ ენერგოუსაფრთხოება მოშალა. ენერგომატარებლებზე ფასები გაზარდა და როგორც სამრეწველო სექტორს, ისე რიგით ევროპელებს ენერგორესურსების ხარჯების საგრძნობლად გაუზარდა. ევრობიუროკრატიამ მწვანე პოლიტიკაზე უზარმაზარი თანხები დახარჯა, რომლის წყალობითაც ენერგოპოლიტიკა გაიუარესა და გაიწვია. და ბოლოს, საკუთარი საომარი პოლიტიკით ევროკავშირმა კიდევ ერთი ანტირეკორდი მოხსნა. უკრაინის ომის დაწყებიდან ამ ომის გასახანგრძლივებლად ევროკავშირმა 160 მილიარდ ევროზე მეტი დახარჯა. მაგრამ ეს არ იმყოფინა. ევროკომისიის პრეზიდენტმა ურსულა ფონ დერ ლაიენმა ევროპის გადაიარაღების მასობრივი გეგმა გამოაცხადა, რომლის მიხედვით 800 მილიარდი ევრო მოხმარდება ევროპის სამხედრო ლიანდაგზე გადაყვანას. ევროპის გადაიარაღება ევროკავშირის მორიგი დიდი სისულელეა. ეს ჩვენს უსაფრთხოებას შეამცირებს. ეს ევროპაში ცხოვრებას უფრო სასტიკს და მოკლეს გახდის. ეს ნამდვილად დაშლის იმ სოციალურ ქსოვილს, რომელიც 20 წლიანი კრიზისის შემდეგ დაგვრჩა. ეს ევროპის დასუსტების გზა მისი გაძლიერების სახელით. ევროპული დაცემის ისტორიას ყავს ანტიგმირები, ვინც ისტორიის სახელმძღვანელოში არაფორმალური ოლიგარქიული მმართველობის, იგივე Deep State-ის ინტერესებისთვის ევროპული ფიასკოს ავტორებად შევლენ. ბრიტანულმა ტელეარხმა Sky News-მა ცოტა ხნის წინ სიუჟეტი მიუძღვნა იმ პრობლემებს, რომლებიც არალეგალური მიგრაციით იწყება და დაუსრულებლად გრძელდება. სიუჟეტში მკაფიოდ იყო ნათქვამი ისიც, რომ დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრისთვის, კირ სტარმერისთვის, არალეგალი მიგრანტების უფლებები უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე მისივე მოქალაქეების დაცულობა. ეს არის ის რეალობა, რომელშიც Deep State, ანუ არაფორმალური ოლიგარქიული მმართველობა, ანუ გლობალური ომის პარტია, აცხოვრებს ევროპელ საზოგადოებას. მე იოანე შაიშმელაშვილი ვარ. კვირაში 4 ჯერ 21 საათსა და 15 წუთზე. უყურეთ ევროკრატიას.